უფლისწულის ნათლობა სვეტი ცხოველში გიორგი ბაგრატიონის ნათლობის ცერემონია სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ აღასრულა. გიორგის ნათლიები ლევან ვასაძე, მიხეილ ახლედიანი და უფლისწულის ბიძები გურამ და ირაკლი ბაგრატიონები გახდნენ. სატახტო ქალაქში საღმრთო ლიტურგია დილიდან მიმდინარეობს, რომელიც უწმინდესმა მღვდელმთავრებთან და სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. სამეფო გვარის წარმომადგენლების ანა ბაგრატიონ გრუზინსკისა და დავით ბაგრატიონ მუხრანელის პირველი შვილი გიორგი 2011 წლის 27 სექტემბერს მადრიდში დაიბადა. უფლისწული გიორგი მოინათლა უწმინდა ტაძარში, სადაც გასვენებული არიან მისი წინაპრები. ასეთი ნათლობა არ ყოფილა 1801 წლიდან და მადლობა უფალს, რომ უფალმა ძალი ერთსათვისა მოსცეს, უფალმა ნაკურთხოს ერთვისი მშვიდობით. ზეღვთისა გიორგი გახლავთ შთამომავალი ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფის გიორგი მერვის და ქართლ-კახეთის უკანასკნელი მეფის გიორგი მეტის შთამომავალი პირდაპირი დედის მხრიდან და დიდი იმედი გვაქვს, რომ მომავალში მას გადაეცემა დედის მხრიდან სამეფო ღირსება. მყარი საფუძველი ჩაეყარა კონსტიტუციური მონარქიის აღდგენას, როგორც გვაკურთხა მისმა უწმინდესობამ და ჩემთვის უდიდესი პატივია ვიყო აქ დღეს, ვიყო ნათლია ბატონიშვილი გიორგისა და ყველას გილოცავ და ბედნიერება და სიკეთე მოეტანოს ამ დიდებულ დღესასწაულს თითოეული ჩვენთაგანისათვის.